რა გეგმები აქვს ევროპული საქართველოს ბათუმის მერობის კანდიდატს? დღეს პეტრე ზამბახიძის ქალაქის განვითარების ხედვას გაგაცნობთ. რას მიიჩნევს ზამბახიძე ბათუმის მთავარ პრობლემად და როგორ აპირებს ამ პრობლემის მოგვარებას გამარჯვების შემთხვევაში? კანდიდატს თამარ კიკნაძე ესაუბრა. მთავარი ამოცანაა, რომ ისე მოხდეს გადაწყვეტილების მიღება, იმდენად ჩართული იყოს საზოგადოება, დაინტერესებული არასამთავრობო სექტორი, ხოლო ამის შემდეგ ხდებოდეს გადაწყვეტილების მიღება და ეს თავისთავად გამორიცხავს კორუფციულ ფაქტებს, მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ერთპიროვნული გადაწყვეტილებები არ იქნეს მიღებული. გარდა კორუფციის დაძლევისა, ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველოს ბათუმის მერობის კანდიდატის პირობაა თანაბრად განვითარებული ბათუმი ცენტრსა და პერიფერიაში. პეტრე ზამბახიძის გეგმა მოიცავს 62 მილიონ ინვესტიციას და 2000 სამუშაო ადგილს ყოველწლიურად. დღეს ინვესტიციების ნაკლებობა ქალაქის გარეუბნებში არის მხოლოდ იმიტომ, ძირითადად, რომ ქალაქი არ არის თანაბრად განვითარებული. მხოლოდ იმიტომ, რომ ქალაქის სხვა ნაწილებში ნაკლებია ტურისტების ინტერესი. როგორც კი იქ იქნება მოწესრიგებული კომუნიკაციები, როგორც კი იქნება სკვერები და პარკები თავის მინი მოედნებით, როგორც კი გაკეთდება ყველა ის პირობა ქალაქისა, ქალაქის განვითარებისა, გულისხმობ მათ შორის ველობილიკებს და გამწვანებას, რომელიც აუცილებელია ნორმალური ფუნქციონირებისთვის, რა თქმა უნდა მაქსიმალურად ინვესტორების მიმართულებაც იქნება აქეთკენ. არის ასევე დიდი ეზოები, სადაც ნაცვლად იმისა, რომ გამწვანება გაკეთდეს, საბავშვო მოედნები, მინი სტადიონები, ამის ნაცვლად სამწუხაროდ ხელისუფლება ყიდის ამ ადგილებს თვითმართველობაში და მრავალსართულიან ყველა კოეფიციენტის დარღვევით სახლის მშენებლობისთვის აძლევს ნებართვას. ბუნებრივია ეს დამთავრდება. ბათუმში რეგისტრირებულ პენსიონერებს პენსიონერები მიიღებენ 50 ლარიან დანამატს პენსიაზე. რამდენად რეალურად გეჩვენებათ თქვენ ეს დაპირება? წინა წელთან შედარებით დაახლოებით 1.5-ჯერ არის გაზრდილი სწორედ ის ხარჯები, რომელიც ადმინისტრაციას ხმარდება და ადმინისტრაციაზე დახარჯული თანხების ეკონომიით ჩვენ შევძლებთ ასეთი პროექტების განხორციელებას. გონიოს მიწებთან დაკავშირებით პოზიცია თქვენი რას უნდა ელოდოს გონიოელები თქვენი მერად გახდომის შემთხვევაში? ნებისმიერი საკუთრება, რომელიც ფლობელობაში წლების განმავლობაში აქვთ დასაბუთებულად და მათ არანაირი მოდავე არ აყავთ, არ არის გადაფარვა, არ არის პრობლემა სხვა კუთხით, რა თქმა უნდა ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში იმისთვის, რომ თითეული ესეთი ოჯახის ინტერესი იქნეს დაცული. გვაქვს ერთი სამწუხაროდ ისეთი მაგალითი, როდესაც წლების განმავლობაში ვერ აშენდა და ვერ დასრულდა იაფი სახლი და ამასთან დაკავშირებითაც ჯერ ტენდერებს ველოდებოდით, შემდგომ შედგა ეს ტენდერი, გამოვლინდა გამარჯვებული და შედეგი მაინც არ არის საცხოვრებელი, არ აიგო და გაჩერებულია პროცესი. რა გეგმა გაქვთ და თქვენი საარჩევნო პროგრამა ამ მიმართულებით რას ითვალისწინებს? როგორ მიიყვანთ საქმეს ბოლომდე? ჩვენ მზადა ვართ, ჩვენ გვაქვს ნება იმისი და სურვილიც, რომ გამარჯვების შემთხვევაში ყველა ეს პრობლემა და ყველა ეს საკითხი მოვაწესრიგოთ და ამას არ ჭირდება დიდი ფინანსები, ამას ჭირდება უბრალოდ პოლიტიკური ნება და ბუნებრივია ჩვენ ამას გავაკეთებთ. დებთ პირობას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც იქნება იგი აბსოლუტურად ადაპტირებული. გაქვთ თუ არა პარტიას გეგმა როგორ დაიწყებთ ამ დაპირებების შესრულებას? კონკრეტული ნაბიჯ-ნაბიჯ გაწერილი გეგმა იმისთვის, რომ ეს უყოს ყველაფერი უფრო მეტად დამაჯერებელი. ჩვენი გეგმით და ჩვენი პროექტით 2018 წლის იანვრიდანვე შესაძლებელი იქნება დაიწყოს მუშაობა ქალაქის განვითარების გენერალურ გეგმაზე, რომელიც იქნება ძირითადი დოკუმენტი ქალაქის განვითარებისთვის, მაგრამ ამავე დროს მე ვიძლევი პირობას, რომ არც ერთი ნებართვა არ უნდა გაიცეს ქალაქ ბათუმის თვითმართველობის მიერ იმ კოლეგიალურ ორგანოში, ან იმ საბჭოს მიერ, რომელიც ამავე დროს იქნება სწორედ სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით, ადაპტირებული გარემოს გარეშე არ უნდა იყოს არც ერთი ახალაშენებული სახლი. კი ბატონო, და თქვენ საუბრობთ და პირველი რაზეც დაიწყეთ ჩვენ საუბარი, ეს არის ის, რომ გამჭვირვალე იქნება მუნიციპალიტეტის საქმიანობა და რომ კორუფციული გარიგებები აღარ იქნება და ამას უზრუნველყოფთ მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობით. თუმცა იგივე განვითარებასა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებას რო შევეხოთ, ბათუმის მუნიციპალიტეტი, მერიის შენობა არის აბსოლუტურად არაადაპტირებული მათ შორის. ამავდროულად არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ასეთი ბევრი მაგალითი გვაქვს ქალაქში. თქვენ რა პოლიტიკას შეიმუშავებთ იმისთვის, რომ არც კულტურული მემკვიდრეობის ავთენტურობა დააზიანდეს და დაირღვეს და ვთქვათ იყოს ეს ადაპტირებული გარემო თან უზრუნველყოფილი? ეს პანდუსების საკითხი მოწესრიგდება
Ari კონსტრუქციებით კი არა, ისეთი კონსტრუქციებით, რომელიც ადვილად იქნება, ესე ვთქვათ, მოხსნადი, მაგრამ უზრუნველყოფს გადაადგილებას თავისუფლად. გასწდება თუ არა თვითმართველობის ბიუჯეტი ისეთი კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაციას, რომელიც ხანძარმა, სიძველემ თუ სხვა სტიქიურმა მოვლენებმა იმსხვერპლა. პეტრე ზამბახიძეს ჯერ არ დაუთვლია. მაზნიაშვილის 13 ნომრის მაგალითზე კანდიდატი აცხადებს. ბუნებრივია მას შემდეგ, როცა ყველა ესეთ საკითხს შევისწავლით, გვექნება შეთავაზება და ადგილობრივი ბიუჯეტი თუ მოგცემს ამის საშუალებას, რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება, როგორც ამხანაგობის პროგრამით, ასევე ინდივიდუალური ფასადების მოწესრიგება იქნება, თუ ზოგადად კომუნიკაციების მოწესრიგების პროექტით, ასეთ სახლებში მცხოვრები ადამიანების პირობების მოწესრიგება. ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველოს ბათუმის მერობის კანდიდატს მერად არჩევის შემთხვევაში გეგმაში აქვს ახალი ბულვარის ბოლოში გონიოს მიმართულებით ხიდის მშენებლობა და ამ გზით შემოერთებული ტერიტორიის განვითარება.